გამოშვებას თბილისის მერიაში მიმდინარე შეხვედრაზე დედაქალაქის მერი სატრანსპორტო კომპანიების წარმომადგენლებს ხვდება. როგორც დავით ნარმანიამ განაცხადა, იგეგმება ყვითელი ავტობუსების ავტოპარკის განახლება, ასევე მეტრო სადგურის ხაზებს კიდევ ერთი სადგური დაემატება. როგორც ნარმანიამ განაცხადა, გადაიხადება ტარიფებიც და მოსახლეობისთვის ტრანსპორტი უფრო ხელმისაწვდომი გახდება. კომპანიები, რომლებიც დედაქალაქს ემსახურებიან, უნდა ემსახურებოდნენ კეთილსინდისიერად და ხარისხი უნდა იყოს მაქსიმალურად მისაღები მოქალაქეებისთვის. ამიტომ ყველასგან ჩვენ ვითხოვთ ერთი და იგივეს, რომ სერვისი იყოს ხელმისაწვდომი, სერვისი იყოს ხარისხიანი და ეტაპობრივად განვითარების და კვალობაზე ხდებოდეს სერვისის მიწოდების გაუმჯობესება.